სამსახური და ფინანსები. მოდის ერთი წლის მანძილზე მე უკვე დეტალურად ვიტყვი რა პერიოდზე საუბარი ვისთვის. ეხლა ეს სიგნიფიკაცია ნახოთ. ისი უნდა იყოს გაშლა. უღრმესი მადლობა ძვირფასო ადამიანებო თქვენი კომენტარებისთვის, ტკბილი სიტყვებისთვის, მართლა გულითად მადლიერებას გიგზავნით. ძალიან მახარებს თქვენი დამოკიდებულება. სიგნიფიკაცია. აქ შესაძლოა მიყურებს ეზოთერიკოსი ან ნიჭი, რომელსაც აქვს ეზოთერიის ადამიანს, რომელიც ვერ გაუგია ადამიანი, რომელსაც ვერ გაუგია, რომ რატომ არის იქიდან აქამდე მის ცხოვრებაში მიწიერ დონეზე დისბალანსი, როდესაც თვითონ ყოველთვის ცდილობს, რომ ბალანსი დაიჭიროს წარსულშიც, მიუხედავად იმისა, რომ ანუ როგორი რაღაცა ეხმარებოდა აქ ადამიანი სხვა ადამიანებს. ეხმარება. შანსს აძლევს. იმისას, რომ მატერიალურ დონეზე შესაძლოა ფინანსურად ეხმარებით სხვა ადამიანებს. ან სხვა რაიმე თქვენი ქმედებით, მიწიერ დონეზე ქმედებით. რითიც ცდილობთ, რომ ამ ადამიანს მიცეთ წინ სვლის შანსი. მაგრამ ფიქრობთ, რომ ერთი წამით. თქვენ წარსულიდან გამომდინარე იხსენებთ წარსულს. და ცდილობთ იმ ადამიანებს გაუკეთოთ მეტი, ვიდრე იმ ადამიანებს, რომლებიც თქვენს წარსულ ცხოვრებაში, როდესაც რაღაცა არ გქონდათ, არ გეხმარებოდნენ. ცდილობთ ეხლა წარსულიდან მოყოლებული, ვინც დახმარებას გიწევდათ იმათთან მიმართებაში ბალანსი დაიჭირო. და იგივეთი გადაუხადო. სხვას აღარ ეხმარები უბრალოდ. ან როგორი რაღაცა, აქ ცოტა დისბალანსს აკეთებ, შენ კი გონია, რომ ბალანსს აკეთებ, მაგრამ სამყაროსეული კანონმდებლობა გეუბნება, რომ პირობითად კი ბალანსი დაიჭირე, რამდენსაც დაუშვათ ის დაგეხმარა რაღაცა დონეზე, ზუსტად იმდენით დაეხმარე იმ ადამიანს და ასევე იმ ადამიანს კიდე, რომელიც შეიძლება საერთოდ შენთან შეხებაში არ ყოფილა დახმარების კუთხით და იმას არ ეხმარები, რადგან თვლი, რომ მე ვინც მეხმარებოდა, იმას დავეხმარები. არ ვიცი ვისია, ესეთი ინფორმაცია მოდის. ვიღაცამ გაიგო რაღაცა ინფორმაცია, რის გამოც იყო გაუგებრობაში, რაღაცა შეტყობინება ან ნახა, ან მიიღო ვიღაცისგან, რის საფუძველზეც გახსენი შენ ის დახურული ინფორმაცია, რაც შენს ცხოვრებაში იყო.
რაც გაუგებრობაში გამყოფებდა და გულს გტკენდა. ასევე ცდილობს აქ ადამიანი გაარკვიოს თავისი ცოდნა, ნიჭი, მიმართულება, სად არის მისი გზა ამ ცხოვრებაში, ცდილობს ეს გახსნას, გაიგოს. ადამიანი, რომელიც ცოტა თავის თავს ბოლომდე ვერ იცნობს, შეუცნობელი ყავს თავის თავი და ცდილობს გამოარკვიოს, ვინ არის, რა არის, რა შეუძლია, კიდე რა შეუძლია გახსნას. და რა თქმა უნდა, ასევე მიყურებენ ქურუმები, ეზოთერიკოსები, რომლებიც სხვათა შორის თავის ცოდნასთან დაკავშირებით ცოტა გაუგებრობაში არიან და შეიძლება გაქვთ კომუნიკაცია ადამიანებთან და ცდილობთ დაეხმაროთ ამ ადამიანებს, მაგრამ რეალურად თქვენ საკუთარ თავში გაქვთ გაურკვეველი ამბები, რომელსაც მალავთ. რა უნდა იცოდეთ თქვენს სამსახურეობრივ საქმიანობის კარიერასთან დაკავშირებით? რაც გელოდებათ, რა უნდა იცოდეთ საქმიანობთან, სამსახური, კარიერა. რა გელოდებათ მომავალში? ფინანსურ არხთან დაკავშირებით, შემოსავალთან, ფულთან მიმართებაში რა უნდა იცოდეთ, რაც გელოდებათ მომავალში. მინდა რჩევა, რისთვის უნდა იცოდეს ეს ყველაფერი ამ ადამიანმა სამსახურთან დაკავშირებით. რჩევა არის ის, რომ ფულთან დაკავშირებით ეხლა თქვენ თუ დიდი საფუძველი გაქვთ ჩაყრილი ფინანსური რესურსი რომ გქონდეთ და არაფერი არ ხდება თითქოს აი გახმა რაღაცა თქვენი დიდი ხე, რომელიც წესით ძალიან უნდა გაფურჩქნოლიყო და ხართ გაუგებრობაში, იცი? ან როგორ რაღაცა იცი, მაინც ნათელი თუ ყურებთ ამ ყველაფერს, გაჩერებულ სიტუაციას, ფიქრობთ, ანალიზებთ, რომ რისთვის არის, რატომ არის ეს გაჩერებული ფინანსური მხარეები, თუმცა ისიც იცით, რომ თქვენში ის ცოდნა, რასაც გასცემთ, თქვენია და სწორია. უბრალოდ ვერ ერკვევით რატოა გაჩერებული სიტუაცია. ფინანსებთან დაკავშირებით რა უნდა იცოდე, იცი, ჩემო ძვირფასო ადამიანო? გეტყვი. თითქოს რაღაც კუნძულზე აღმოჩნდი, სადაც
უკაცრიელი ადგილია და მარტო ხარ ამ მღელვარე მდინარეში, რომელიღაც კუნძულზე შემორჩენილი და არ იცი რა იქნება, როგორ იქნება, სად გადაგაქანებს ეს მდინარე, ხო? არ იცი, როდის აჩქარდება, როდის აბობოქრდება და ხარ მოწყენილი. და უბრალოდ ანალიზის პროცესში ხარ. რაც შეეხება ფინანსებთან დაკავშირებით, საკითხს რა უნდა იცოდეს შენ მომავალთან დაკავშირებით, ძვირფასო ადამიანო, არის ის, რომ აქ გეუბნებია, რომ შენ ელოდები, არის რაღაცა პრობლემა და რაღაცა სამყაროსგან ელოდები, თითქოს რომ აი ეს შენი უდიდესი ლოდი გადააგოროს და გაგიხსნას კარი. მაგრამ აქ გეუბნებიან, რომ შენ თვითონ უნდა ჩაუშვა შენს ჭურჭელში, ანუ სხეულში ჩაშვება რას ნიშნავს ამ შემთხვევაში? სულში გაშვებას და მენტალში, რომელიც ენერგია დადებითი, რომელიც შეავსებს იმ ლოდინს, რასაც ელოდები სამყაროსგან. თუმცა აქ მეუბნებიან იმას, რომ შენ ამას აკეთებ მეტნაკლებად და გეუბნებიან, რომ არ გაჩერდე, აქ რას გულისხმობთ, უფრო დამიზუსტეთ და მე უფრო მარტივად გეტყვით, რა გელოდებათ. ეს არა. აქ რას გულისხმობთ ფინანსებთან დაკავშირებით. კი. ბატონო. მოკლედ რომ გითხრათ, აქ გეუბნებიან, რომ გააგრძელე შენი სინათლის გავრცელება ენერგეტიკულ დონეზე, იმიტომ რომ ეს შენს გავსებს, ჩემო ძვირფასო ადამიანო, და აქ შენი გამოჯანმრთელება იქნება ფინანსური კუთხით. აქ იქნება დიდი ნახტომი, ნაბიჯი, შენი იმპულსია, აქ არ იგულისხმება, რომ უცებ სიჩქარე, არა. აქ იგულისხმება ეს იმპულსი, როგორც აი სტიმული, რომელიც მიუხედავად პრობლემისა, მიუხედავად შეზღუდულობისა, მაინც გადაგადგმევინებთ ნაბიჯს და მოხდება განახლება. ხოლო რაც შეეხება უფრო მარტივ ენაზე რო აგეხსნათ აქ სიტუაცია ფინანსებთან დაკავშირებით, ის რაც ამ ეტაპზე პრობლემა არის და გულიგტკივად და არ იცით ეს შორეული ოცნება, რომელიც შეიძლება საზღვარგარეთ უკავშირდებოდეთ, სადაც ფიქრობთ, რომ შეივსებით და ანუ გამოჯამრთელდებით, მოდი ასე ვთქვათ, შეიძლება ფინანსები ვიღაცას ჯანმრთელობისთვის საჭირდება, აქ ამას მიიღებთ. იქნება სვლა, წინსვლა, მიუხედავად პრობლემისა და რო იტყვენ წელში, რომ შემოგიჭერენ რაღაცას და ვეღარ სუნთქავთ, აი ამ ეს თოკები გაწყდება და მოხდება განახლება. კი. აქ ვიღაცას თანამდებობა ელოდება, რისიც ცოტა არ იყოს ეშინოდა. რაღაც გაანალიზა იმ წინა ნაპირზე, სადაც იყო და გელოდებათ გამოსვლა იმ ფინანსური ცხოვრებიდან რადიკალურად მეორე ნაპირზე, სადაც მარტო უნდა გამოსულიყავით, მიუხედავად თქვენი შიშებისა, გამბედაობა გქონდათ, უნდა გამოსულიყავით და გელოდებათ ახალი ფინანსური დიდი რესურსი და გზა. Also. საქმიანობას სამსახური
რაღაცა კარიერის საკითხებს რაც შეეხება მთელი შემართებით ელოდება აქ ადამიანი რაღაცას მიწიერ დონეზე რომ მიიღებს დიდი ალბათობით აქ ან დაწინაურებას რომლიდანაც შემოუამოს ფინანსური ზრდა როგორ რაღაც იქნება იცი თქვენ კი რასაც ელოდებით მზად ხართ იმოქმედოთ და აბსოლუტურად თლიანი მზადყოფნა გაქვთ მიიღებთ ამ დაწინაურებას თუ დაწინაურებას აღიარებას რომელიც მოგცემთ შანსს რომ ახალი ცხოვრება ახალი ნაბიჯები გადადგათ თქვენ ოღონდ აქ ცოტა როგორი რაღაცაა იცი მოგიწევთ ფიქრი ეს ახალი ცხოვრება ახალი ნაბიჯები რა ფორმით უნდა გადადგათ და მაქსიმალურად პატიოსნად სუფთად უნდა იმოქმედოთ აქ ამას გეუბნებიან ასეც იქნება მაგრამ ზუსტად ამაზე მოგიწევთ ფიქრი მარტოს რომ ეს ყველაფერი რანა მიღებული რანაირად წაიყვანოთ პერსპექტივაში ისე რომ თქვენთვის იყოს მომგებიანი რჩევა არის ის რომ აი რაზეც ღელავდით წარსულში არასდროს აღარ გაიხსენოთ და არ გახსნათ ის კივრი არასდროს აღარ გაიხსენოთ და არ გახსნათ ის კივრი იმიტომ რომ ეგ იყო რაღაცისთვის დარჩა ჩვენ ახლა წარსულს არ ვიძევთ აქ თორე მაგასაც განვიხილავდით ეგ დარჩა წარსულში დახურე ეს კივრი და სწორედ აი აქ ზემოთ რაც ვისაუბრე იმაზე კონცენტრირდი ძვირფასი ადამიანებო გისურვებთ ბედნიერებას, წინსვლას, სიხარულს, სიუხვეს და მაღალი ძალების მფარველობას თქვენს ცხოვრებაში. მომავალ შეხვედრამდე.